თბილისში ახალი საგანმანათლებლო ცენტრი იქნება ალისის ტბაზე ამერიკული აკადემიის მშენებლობა დაიწყო. შენობა თანამედროვე ეკოლოგიური ტექნოლოგიებით აშენდება და აღიჭურვება 4000 კვადრატულ მეტრზე აშენებულ საგანმანათლებლო ცენტრში 280 მოსწავლე ისწავლის. პროექტს კომპანია ალისი დეველოპმენტი და გივზალდა სტანიშვილის სახელობის ამერიკული აკადემია ახორციელებენ. The campus, the building itself. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ახალი კორპუსის მშენებლობა იწყება. შენობა უახლესი მწვანე ტექნოლოგიებით აშენდება, თერმული განათებითა და გათბობით. ჩვენ არამხოლოდ გვინდა, რომ საუკეთესო განათლება მივცეთ მოსწავლეებს, არამედ გვინდა, რომ ეს იყოს თანამედროვე შენობა ეგრეთ წოდებული მწვანე სისტემებით. ამას რომ მოსწავლეების კონტინგენტიც გაიზრდება და მთლიანობაში აქ 280 ბავშვი ისწავლის. ჩვენ გადავდოთ, რომ პირველი მშენებლობა გაგვეხსნა სკოლის და შესაბამისად პროექტით შევადგინეთ. საკმაოდ საინტერესო, ეს არის ეკოლოგიაზე და განახლებად ენერგიაზე დაფუძნებული სკოლის კონცეფცია, შენობის კონცეფცია. აქ ისწავლის დაახლოებით 300 ბავშვი. ამერიკული აკადემია არის ყველაზე წარმატებული, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სკოლა საქართველოში, რომლის ბავშვებიც მსოფლიოს წამყვან უმაღლეს სასწავლებლებში სწავლობენ. და შემდგომი ეტაპი სკოლის მშენებლობის მერე იქნება უკვე იმ დიდი კომპლექსის გააკეთება, რასაც ლისის პროექტი ქვია. ქალაქ თბილისის მერიის მხარდაჭერა ყველა მსგავს პროექტს აქვს ძალიან დიდი. იცით, რომ ჩვენი მთავარი ამოცანაა გახლავთ, რომ რაც შეიძლება კარგად განვითარებული თბილისი იყოს და ემსახურებოდეს. ეს არის კიდევ ერთი კომპლექსი, რომელიც არამხოლოდ, ასე ვთქვათ, დაასაქმებს თბილისელ მოსახლეობას, არამედ ეს არის ძალიან წარმატებული აკადემია, სადაც უკვე წარმატებული ახალგაზრდები სწავლობენ საზღვარგარეთში, კურსდამთავრებულები და დარწმუნებული ვარ 4000 კვადრატულ მეტრზე გაშენებული ახალი სასწავლო ცენტრი კიდევ უფრო მეტ ადამიანს მისცემს საშუალებას, რომ მაღალი ხარისხის განათლება მიიღოს.